რის იტოლია ქვემოთ მოცემული ფიგურის პერიმეტრი. Perimetri არის გავხსნათ. Perimetri არის აი მთლიანად რომ შემოუვარო ამ ფიგურას რა მანძილს გავივლი. Ან სხვაგვარად რომ ვთქვა, ამ ფიგურის გვერდების სიგრძეების ჯამი. მაშინ მე რა მომიწევს ახლა იმისთვის რომ დავთვალო ამ ფიგურის პერიმეტრი, რისი გაკეთება მომიწევს. Უბრალოდ უნდა ავდგე და შევაჯამო აი ამ ფიგურების სიგრძეები, ეგ არის და ეგ. მოდი ახლა დავიწყოთ. ესე იგი პირველი გვერდი, ამ ფიგურის გვერდების სიგრძეები უნდა მეთქვა. პირველი გვერდი, აი ეს გვერდი არის 5 სანტიმეტრი, ამიტომ 5 არის ამის სიგრძე. დავწეროთ 5. შემდეგ მომდენო გვერდი არის 3 სანტიმეტრი, ამიტომ 3. შემდეგ მოდის გვერდი, რომლის სიგრძეა 4 სანტიმეტრი, ამიტომ მას პლუს 4. ანუ რას ვაკეთებ? უბრალოდ უკრებ გვერდების სიგრძეებს, ხო? შემდეგი ასევე 4 სანტიმეტრიანი გვერდია, ამიტომ კიდევ პლუს 4 ამას. შემდეგ მოდის 9. ეს არის 9 სანტიმეტრიანი გვერდი, ამიტომ პლუს 9. და ახლა ამას არაწერია. ამას არაწერია რა არის ამის სიგრძე. როგორ უნდა მივხვდე? აი ესეთი რაღაც შეგვიძლია შევამჩნიოთ, რომ აი აქამდე, აი აქამდე. ეს გვერდი რომ აქვს, აი აქამდე. აქედან აქამდე რა იქნება მაგის სიგრძე? თუ ვიცი რომ აქედან აქამდე სიგრძე არის 3 სანტიმეტრი, და ამ დროს ესეც ტოლია აი ამის, ხო? ანუ ეს გულისხმობ ცხადია ზუსტად რომ გავყო, აი ზუსტად რომ გავატარო აი აქ, აი ესე რომ გავატარო, აქედან აქამდე მანძილი იქნება 3 სანტიმეტრი, ასევე. და დარჩენილი მანძილი იქნება ამის ტოლი და იქნება 4 სანტიმეტრი. 4 სანტიმეტრი. ესე იგი გამოდის რომ 3 და 4 არის ეს, ანუ სულ 7, ხო? ესე იგი ამისგან მოდის კიდევ დამატებით 7 სანტიმეტრი. ამ გვერდის სიგრძე არის 7 სანტიმეტრი. ახლა გამოდის რომ ესენი უნდა შევკრიბო უბრალოდ. და მოდი შევკრიბოთ, ნახოთ რას უდრის ეს. ესე იგი ეს ახლა რისი ტოლია? 5 დამატებული 3 არის 8, დამატებული 4 და 4. 4 და 4 ერთად 8 არის, ესე იგი 8 + 8 16-ია ეს. 16-ს უნდა დავუმატო, კიდევ ერთი 16, იმიტომ რომ 9 + 7 16. ანუ პასუხი გამოდის 32. ესე იგი გამოდის რომ სულ ამას, აი ამ ფიგურას სიგრძე აქვს 32, ანუ გვერდები რომ შევაჯამო, მაგ გვერდების სიგრძე, ანუ პერიმეტრი გამოვა 32. ნუ 32 სანტიმეტრი, იმიტომ რომ 32 უფრო, იმიტომ რომ სანტიმეტრი არის თითოეულის განზომილება.